ლაივში ვარ. შესანიშნავი. ჩვენ უკვე პირდაპირ ეთერში ვართ, როგორც ჩემმა ოპერატორმა მითხრა, სანამ თქვენ შემოგვიერთდებით, მანამდე რა ხდება? მსაჯმა ბოლო ფაქტები გადაამოწმა და ემზადება დღევანდელი მატჩის დასაწყებად. მე მინდა შეგახსენოთ, რომ დღეს ზაზას აკადემია დაუპირისპირდება ჟალგირის შავი ზღვის თასის ფარგლებში 15 წლამდელთა ნაკრებებს გამოიყვანს ორივე ეს გუნდი და აქვე შეგახსენებთ შავი ზღვის თასში მონაწილე ქვეყნებს ლიეტუვა, საქართველო, ბელორუსი, ისრაელი, უნდა მიიღო მონაწილეობა რუსეთსაც, თუმცა გასაგები მიზეზების გამო მათ გადაიფიქრეს და დარჩა ეს 4 ქვეყანა. ზაზას აკადემია დღეს ითამაშებს ლურჯ თეთრი ფორმით, ხოლო ჟალგირისი ითამაშებს მწვანე და თეთრი ფორმებით. ყველაფერი თითქმის მზადაა უკვე თამაშის დასაწყებად, მსაჯი ელოდება ნიშანს მატჩის კომისრებისგან და ააგდებს პირველ სადაო ბურთს. მანამდე კი მინდა ჩვენს მაყურებელს შევახსენო, რომ პუტინ ხუილო დავი აი ყველაფერი მზად არის, ემზადებიან გუნდები თამაშის დასაწყებად, ააგდეს ბურთი და რა მოხდა? ზაზას აკადემია? არა, ჟალგირისი როგორც ჩანს თამაშის წესი დაირღვა ზაზას აკადემიას მხრიდან და ჟალგირისი შეიყვანს ბურთს გვერდითი ხაზიდან, სწორედ ისინი არიან ეხა მივახავდნენ პერიმეტრს, კარგი მოძრაობა, შევიდნენ სამწამიან ზონასთან, თუმცა კარგად ატრიალებენ ბურთს და კარგად დგას პოზიციურად დაცვაში ზაზას აკადემიას, აი ეხა დარჩა სივრცეები თითქოს და შეიძლება უკვე ორქულიანი შეტევის განხორციელება, კარგი პასი ფარქვეშ და პირველი ორი ქულა გაიხსნა ანგარიში გახსნა ჟალგირისელთა შემტევმა მძიმე ფორვარდმა. მოდი სანამ დღევანდელ რეპორტაჟს გავაგრძელებ, აი მე-15 ნომერი ზაზას აკადემიიდან ცდილობდა ჩაეგდო ქოქოჩაშვილია მე-15 ნომერი ზაზას აკადემიაში, არ გამოუვიდა და სწრაფ შეტევაში არუნას რიმკუსმა ჟალგირისის მე-7 ნომერმა მოახერხა კიდევ ორი ქულის მოტანა საკუთარი გუნდისთვის. მე შეგწაკითხავთ შემადგენლობებს. ზაზას აკადემია შემდეგი შემადგენლობითაა: ანდრია ცერცვაძე, ნიკა თოთლაძე, სერგი ნინუა, ლევან ფიჩხელიანი და სანდრო ქოქოჩაშვილი. კიდევ ერთი არაზუსტი ყორშნა ზაზას აკადემიას შესრულებით და ჟალგირისია შეტევაში. კარგი შესვლა სამწამიანში და ენდვანი ძალიან კარგი იყო ამ ეპიზოდში ჟალგირისის მე-5 ნომერი კაიუს კუბლიჩკასი, რომელიც ასევე წარმოადგენს კაპიტანს ამ გუნდისა და მას საშუალება აქვს კიდევ ერთი ქულა მოუტანოს საკუთარ გუნდს და 7 ქულიანი უპირატესობა მოიპოვოს. ხორცნა ჩააგდო. შესანიშნავი 7-0 ჟალგირისი წინ არის მარცხდება ზაზას აკადემია, ესეთი სივი წყალი გადაგვავლეს დასაწყისშივე ლიეტუელებმა. თუმცა ჯერ ყველაფერი წინ არის, პირველი მეოთხედის მეორე წუთია. მხოლოდ ზაზას აკადემია ბურთით კარგად ათამაშებს თოთლაძე ბურთს, გადაწოდა ცერცვაძე ხორცნა საშუალო მანძილიდან და არის შესანიშნავია ორი ქულა გახსნა ანგარიში ზაზას აკადემიამაც და მხოლოდ 5 ქულაა სხვაობა მატჩის დასრულებამდე კი 38 წუთ ნახევარი ბუნებრივია ჯერ არაფერია გარკვეული. ლიეტუელები არიან ბურთით, დაუსრიალდა ფეხი ლიეტუელთა მე-7 ნომერს არუნას რიმკუს, რომელმაც წინა ეპიზოდში ორი ქულა მიითვალა და დაკარგა ამჯერად ბურთი. ცერცვაძე თოთლაძე ცერცვაძე კარგად აახა პერიმეტრზე, შესაძლებელია რაიმე კომბინატორი ცერცვაძეა ბურთით. ორქულიანი ხორცნა არაზუსტად და მოხსნაზე კარგი იყო დაცვაში. ჟალგირისი რიცხობრივი უპირატესობა აქვს, კარგი გადაცემა და ძალიან იოლი ორი ქულა მიითვალა ამ ეპიზოდში კრივასმა, მატეიუს კრივას, მე-14 ნომერი ლიეტუველთა. ცერცვაძე არა, თოთლაძე იყო ბურთით, ახლა არის მე-14 ნომერი, კარგი ორიდან ბიძი და შესანიშნავი, კარგი სკრინი მიიღო და მოახერხა ამ შეტევის ქულად გარდაქმნა ზაზას აკადემიამ.
დაცვაში თუ იქნებიან დამაჯერებლები, ახერხებენ პირველი ფაზის შეჩერებას, შემდგომ კი გარბენი შემოგთავაზა ლიეტუველთა მესამე ნომერმა გვარს ჩავხედავ თქვენი ნებართვის. ლუკას დაილიდავიჩი. იმედი ახლა უკეთ ისმის ხმა მივიღეთ შენიშვნა ხმის ხარისხთან დაკავშირებით ცერცვაძემ წამოიღო ბურთი შეტევაში მიუახლოვდა პერიმეტრს ათამაშებენ პერიმეტრთან ზადას აკადემიელები თოთლაძეა ბურთით მობრუნდა ვის რა გადაწყვეტილებას მიიღებს ის ჯერ არ ვიცი თავად შევიდა კარგი გადაცემა გააკეთა საშუალო ორი ნაბიჯი რა ხდება ძალიან არეულობაა ეხა და იმედია მოახერხებს ბურთის დავისთვის დატოვებას ზადას აკადემია ახერხებს კიდეც სადაო გდება რომელიც ამჯერად ბურთს მოუტანს ზადას აკადემიას გვერდიდან შემოიტანენ ეხა აკადემიელები ბურთს ვინ გააკეთებს ამას სერგი ნინოა ზადას აკადემიის კაპიტანი განაახლებს მატჩს გვერდითა უბრალოდ უკანა ხაზიდან კარგი გადაცემა და არის კარგი ორი ქულა მიითვალა ახლა კოკოჩაშვილმა და მხოლოდ 3 ქულა სხვაობა 9-6 და 6.5 პირველი მეოთხედის დასრულებამდე კარგია ჟალგირისი შეტევაში ვნახოთ რა გაგრძელებას მოიფიქრებენ ორი ნაბიჯი სროლა და მოხსნაზე ვერ ივარგა კოკოჩაშვილმა ვერც მეორე ჯერზე ივარგა და მესამე ჯერზე მოახერხა უკვე ჟალგირისმა ამ შეტევის გამოყენება და საბალიაუსკასმა მორიგი ორი ქულა მიითვალა 4 ქულაა უკვე მის ანგარიშზე და 11-6 ანგარიში თოთლაძე ბურთით თავად დაიძრა წინ თუმცა გადაცემა მარივარგა და ჟალგირის აქვს საშუალება მორიგი ორი ქულა მოიპოვოს მაგრამ რა კარგია ყოჩა კოკოჩაშვილი შესანიშნავი დაფარება შემოგთავაზა ახლა ქართველთა ერთ-ერთმა კალათბურთელმა რომელიც სავარაუდოდ ცენტრზე ან მძიმე ფორვარდზე თამაშობს ჩვენ სამწუხაროდ ესე ზუსტად და კარგად არ ვიცით მძიმე ფორვარდზე თამაშობს ცერცვაძე შეუძლია მას მხოლოდ აუტი ჯარიმაზე აპელირებდა თითქოს ცერცვაძე მაგრამ მსაჯი არ ეთანხმება ამ შემთხვევაში და ამ გახსენებაზე მე მინდა მსაჯების ვინაობაც გაგიმხილოთ თავარი მსაჯი არის დავით გაფრინდაშვილი და მას ეხმარებიან გურამ მიქელაძე და მარია შალამბერიძე ცერცვაძეა პერიმეტრზე ვნახოთ რა გაგრძელებას მოიფიქრებს შევიდა თოთნა საშუალო და ძალიან კარგი საკმაოდ შორი საშუალო ისროლა ახლა ცერცვაძემ და მეოთხე ქულა მოუტანა თავის გუნდს 11-8 სამქულიანი სხვაობა მხოლოდ ჟალგირისია შეტევაში მოხსნეს ბათუმელებმა ბურთი ისევ ცერცვაძე კარგად დაუტოვა თანაგუნდელს რომელიც წავიდა თითქოს თან ჯარიმა უნდოდა რომ მიეღო მოწინააღმდეგეს მაგრამ რაც თავარია ტურაშვილმა გამოიყენა თავისი ეს შანსი და ორი ქულა ჩაიწერა აქტივში სამქულიანი თორცნა რა კარგია ლიეტუველთა მე-7 ნომერი რიმკუსი რომელსაც 5 ქულა აქვს უკვე დღევანდელ მატჩში უპასუხა სამქულიანი თვე ზაზას აკადემიამ უპასუხა სამქულიანი თვე ისევ მე-10 ნომერი იყო ამ ეპიზოდში რომელმაც წინა ეპიზოდში მიითვალა 2 ქულა და 5 ქულას მოუყარა უკვე თავი დაუჩნდა ეხა ფეხი ამ ეპიზოდში ჟალგირისის ერთ-ერთ კალათბურთელს აქ კი თამაშის წესები დაირღვა თუმცა მეგობრებად რჩებიან რა თქმა უნდა ტურაშვილი და რიმკუსი გამოაყენა ჟალგირელმა დაშავებული და რამდენიმე ცვლილება სამმაგი ცვლილება ლიეტუველთა შემადგენლობაში აი სამ გიორგის კითხე როგორ ისმის კი გიორგი როგორ ისმის ხმა ჟალგირისი წამოვიდა შეტევაში უკვე განახლებული შემადგენლობა ყავს პრინციპში მოედანზე
პარკეტზე. კარგი ეპიზოდი და ძალიან ეფექტური ორი ქულა მოიტანა ამ ეპიზოდში. ტუბლიჩკასმა კაპიტანმა ლიეტუველთა და აზარდა სამქულამდე ანგარიში კიდევ ერთი. ერთვაძენ დაუტოვა ბურთი თანაგუნდელს, რომელმაც ისარგებლა ამ შემთხვევით ფიჩხელიანი ორი ქულა. ძალიან კარგი იყო ამ ეპიზოდში გადასაკეთებული ერთ-ერთი კალათბურთელი, რომელიც ცენტრს თამაშობს დღევანდელ შეხვედრაში. კარგია, ჩაიჭრა ბურთი, წამოიღო ბურთი გაზაზოს აკადემიამ. ფარღალავა აკონტროლებს სიტუაციას, ცდილობს დაავადოს შეტევა. მეთერთმეტე ნომერია ფარღალავა. ელოდება თანაგუნდელების როტაციას და დააწოდა ბურთი ცენტრზე. მხოლოდ ტიტანია დარჩენილი 3-2 უნდა ისროლონ. მოასწროს როლა, მაგრამ ვერ ჩააგდო ამას მნიშვნელობა არ აქვს და დაუგურისი ცდილობდა საფრთხეებში წამოსვლას, თუმცა ფარღალავამ ჩაჭრა უბრალოდ აიძულა მეტოქე დაეკარგა ბურთი და გადასაკეთებიას ექნება იმას შანსი განახორციელოს შეტევა. რომელთაც წინ გავა პირველად დღევანდელ მატჩში 15-15 ანგარიში და თუ გაზას აკადემიელები მოაკეთებენ გულის გაკეთებას გავლენს უნდა პირველად გავიდა წინ აკადემია ისევ და ისევ ფიჩხელიანი რატანილი ჩაგდებული ორი გულის ავტორი ანგარიში 16-17 და აკადემიელთა მე-14 ნომრის ანგარიშზე უკვე 6 ქულა ჯარიმა დაჯარიმდა გინდა ჯარიმდა მე-5 ნომრს ცერცვაძე დაჯარიმდა ამ ეპიზოდში ფოლი და ერთი ფოლი აქვს რინკუს კარგად დათამაშებენ ბურთს შეიძლება ახლა უკვე გამწვავება საშუალო ცვლა და არ მიიღო ბურთი კალათმა მოხსნა ფიჩხელიანმა და აკადემია მოდის შეტევაში ფარგალავა კარგი ორი ნაბიჯი დაუტოვა აპელირებდა თამაშის წესების დარღვევაზე, მაგრამ არაფერი მსგავსი საჯის აზრით და ჟალგირის საშუალება აქვს სამიანი ისროლოს. აბსოლუტურად სარიელი იყო ამ ეპიზოდში ჟალგირისის მე-11 ნომერი, თუმცა ბარტნინკას არ წაუვიდა სროლა და ფარღალავა იცდება მორიგი შეტევა დაავადოს აკადემიის ეფექტური გადაცემა. ცერცვაძე შევიდა სამსამიანში და რა კარგად დაკიდა ბურთი. რა კარგად და ივანე ბაკურაძის სტილში შემოგთავაზა ახლა ეს ორი ქულა. ანუ ივანე ბაკურაძე ის არის ვის სტილში სტივნეში თამაშობდა და თემსავით თავს დაუზოგავად შრომობდა და მიაღწია წარმატებას. Hall of Famer-ია ბოლოს და ბოლოს. დაკარგა მორიჯერზე დაკარგა ბურთი ჟალგირისმა და გაზას აკადემიას საშუალება იქნება ახლა კიდევ უფრო გაზარდოს სხვაობა ფარღალავა ბურთი პერიმეტრზე კარგი გადაცემა იქნება მაგრამ ვერ მოახერხა ახლა ბურთის შეკავება ზაზას ინგმა და მიიღო ორი ქულა საკუთარ კალათში ლიეტუველთა მე-9 ნომერია ამ ჩაგდებული ქულის ავტორი რომელიც განაცხადში საერთოდ არ არის სამწუხაროდ კარგია შეიძლება პერიმეტრიდან სროლა და ეჩააგო მაგრამ ცერცვაძე მიყოჩაღა მოხსნაზე გადაეფარა გმირულად გადაეფარა ამ ბურთს თუმცა სადაო დაიბრუნდა გადაწინააღმდეგე სადაო თუმცა ასად არ გაგვიგია სიტყვები და ჰეინ ეშბალ ეს სიტყვები არ ყოფილა ანუ ცეცხლი აფეთქება ბომბა ჟალგირისი აი პერიმეტრზე აქვს ეხა საშუალება გაათამაშოს და ვეცი საინტერესო ქართველთა წინააღმდეგ კარგი სროლა საშუალო დისტანციიდან არ ჩავარდა თუმცა დამატებაზე ძალიან ყოჩაღი იყო ბარტნიკასმა და ბოლო წუთი დაიწყო ფარღალავა ბურთი კარგი სრულმოძრაობები და აი ეს არის რასაც მე ნეშ ვასწავლედი და ბოლოს გაიჩა ცოტა არ გაუმართლა რაც ცუდია არ გაუმართლა ეს ამ ეპიზოდში ფარღალავას თორე შესანიშნავ ორი ქულას მოუხდა საკუთარ გუნდს ანგარიში
20-19 ლიეტუველთა სასარგებლოდ და ბოლოს წინა შეტევაა პრინციპში აკადემიელთა ეს შეტევა ფარღალავა ბურთით კარგად დაიძრნენ ფარფეშა უკვე ხორცნა მაგრამ არ გაუმართლა ამ ეპიზოდში დაიბრუნა ბურთი ფარღალავა სრუსროლა აშენდა Step back-ი ამიჯიკა step back-ი ეგრეთ წოდებული მეოთხედის დასრულებამდე 4 წამით ადრე მოახერხა ფარღალავამ ორქულიანის ჩაგდება და რა ხდება ვერ მოასწრეს ამ ეპიზოდში ჟალგირისმა ჯარიმის გათამაშება 20-21 სადაც აკადემიამ პირველი მეოთხედი მოიგო მეტი გეტყვით ფულების მიხედვით ლიდერებს აკადემიაში ლიდერობს ცერცვაძე მეხუთე ნომერი აკადემიელთა 6 ქულით და მე მასთან ერთად ფარღალავა უბრალოდ ბოდიში მე-14 ნომრით ფიცხელიანია მალხას აუცილებლად თქვა ორი სიტყვა აი ახლა გაჩერებული მაქვს მე კადრი ეგრეთ წოდებული მსაჯების კონსილიუმი რომელიც ჩემს მონოი ვინც სუმას უყურებს ვინც სუმას უყურებს და ისინი განიხილავენ თამაშის მიმდინარეობისას თქვა რაიმე ზოგმა დაინახა მაგრამ გევასება ეს ვერ დაინახა საბოლოოდ რომ ორივე მხარეს მოკლედ საბოლოოში არაწყენინონ იყვნენ ობიექტურები მიუკერძოებლები არ იყვნენ მოსყიდულები და ასე შემდეგ და ჩვენ ამის რა თქმა უნდა გვჯერა და ახალ სახეს ხედავთ ჩვენ მსაჯებში ეს არის მარინა შალამბერიძე რომელიც პირადად ადრე არ მინახავს ჩვენთვის ახალია პირადად მე არ მქონია გამოცდილება თამაშის წაყვანის სადაც ეს კონკრეტული მსაჯი მსაჯობდა ვნახოთ დავაკვირდებით როგორია მისი ესე ვთქვათ მონაცემები NBA-ში. ნახოთ, მოკლედ ველოდებით. გაგზავნა, მახაც 2 წუთი მეწავიყო, შენ შეგიძლია აი ეს რაღაც ამოძრავა. მოკლედ, მალხაზმა დამითმო ცოტა ხანი მე ტრიბუნას შეიძლება კომენტირების ბედნიერება. და შევეცდები, რომ თქვენ მოგაწოდოთ ოპერატიული ინფორმაცია. მაშასე დავიწყოთ. თვითმა ნომერმა გააგრძელა თამაში 16 ნომერი შეტევით სასწაული შეესვა შეიძლება იყოს მარტინი ლეიაპი ფარღალავას შესრულებით და მაშასე მიეტური ჟალგერისია სულეთ მარტოა მე-15 ნომერი და მე-15 ნომერი მაგ გადაწყდა 15 ნომერი ფარისფეს და ორი სროლა დააფიქსირა ურა მიქელაძემ და ორ სროლას შეასრულებს მიეტულოთა 15 ნომერი ჟალგერისის 15 ნომერი ზიგიმანტას საბანიისას 15 ნომერი სამარაუდო ცენტრის პოზიციით თამაშობს და მან შეასრულა შეიძლება ფარგალავა შეტევით მას ძლიერი პასი შინდომეს და სასწაული პასი და რა გააკეთა ის ნომერმა შემი კარგი სასწაული პასი და საბასაბა შეგვიდა დასვლა ჩატვირთია ხოლმე ეთანაშება თუმცა საბოლოო ჯამში ჯარიმა დაიმსახურა რომელიც დავით გაფრინდაშვილმა დააფიქსა თუმცა ის წინა პასი მალხაზი დამეთანხმება რაღაც სასწაული ფენომენი იყო ამას ხოლმე ბათუმის გუნდში ლევან ელიაძე თუ აკეთებდა ერთ-ერთი ესეთი აი ეს ფარღავა სასწაულ დაცვას თამაშობს და კიდევ მეორე დაუბრუნდა გურამ მიქელაძემ ჩემი აზრით ეს არის საერთოდ ჯარიმის მომენტი თუმცა რა ვიცი აბა 14 ნომერი შეტევაში 15 ნომერი ისე პასი შვიდზე 5 სასროლზე გავიდა კაინას პუბლიკასი რომელიც კაპიტანია გუნდის და დაუბრუნდა 15 ნომერს საბანიუსკასმა აწილა ფარღალავა რა თქმა უნდა სიმაღლეში
არ არის ძალიან ტანმაღალი, ამიტომ დაჯამნა შეიძლება ითქვას ლიეტუვის მოთამაშემ და აი ასე მოხსნა ფარღალავა რაღაცას ასწავლოს იზამს ისევ 7 ნომერზე ფარღალავა ვის გაუკეთა მოტყუება ალბათ მონაბერისიო იყო თუმცა მაინც გადაწყვიტა რომ მოეტყუებინა და მშვენიერი მარტივი ორი ქულა შეასრულა და ეს დამსახურება არის ჩვენი 7 ნომრის გიგა ტურგელაძის აი ბოლომდე იბრძოლა ფარღალავა პასი 8 ნომერს 1-2 და რა თქმა უნდა ვერ ჩააგდო წესით გადავიდა 4 ნომერს თუმცა საჯემა ის ატომას ვერ დაინახეს და გურამს რა სჭირს გურამ იქელადეს რაღაც ასწავლებს შეება გურამი მოკლედ გამოცდილება აქვს სუპერლიგის საჯია და ისეთ რაღაცეებზე დაავსკვინა მეც პირადად გამიკვირდა მახაც არ ვიცი მახაზი დაასვათებულია შოთოც აღსვათებულია ჩვენი გუნდის წევრი გურამი რა ებს აკეთებს შოთო რა ებს უსწრებს მე პირადად გამიკვირდა დაღლილია და ალბათ ელანდება უკვე ჯარიმები ტურძელაძე ფარღალავა გვერდ ბოლომდე მოტყუება ასისტი უნდოდა თუმცა აი ჩააგდო ანგარიში არის 29-21 ხო და აი ბოლომდე იბრძვის აზას აკადემია ბოლომდე და აი მშვენიერი დაკარგვა 7 ნომერმა არუნას რაინკუსმა ბურთი დაკარგა და წუჩესვენება სავარაუდოდ კი არა და ნამდვილად შეიძლება ითქვას რომ უკვე ჟალგერიში მწვრთნელი დაფორი აქვს და რომელიც ძალიან ნიერ დამწუხებულია ნამდვილად შოთო იმიტომ ეს თავდაჯერებული შემოავიჯა მწვრთნელმა და ეგონა რომ მარტივად წავიდოდა საქმე თუმცა როგორც ხედავთ აქედანაც რამდენიმე ოფლისკენ და ბევრი ოფლის პრესი შემომჩნია მე პირადად შუხთან ჟალგერის მწვრთნელი დიახ ნაცისფერმა მაისულმა ფერი იცვალა აი ეს იმას ნიშნავს რომ ქართულმა გუნდმა ანერვიულა ლიეტუვერი გუნდი თუმცა უნდა აღვნიშნოთ და ისიც აუცილებლად რომ ჩვენი მოძმე სახელმწიფოა ლიეტუვა და ყოველთვის ხარში გვიდგას ჩვენი მეგობრები არიან საერთაშორისო ასპარეზზე მხარს უჭერენ ჩვენს თავისუფლებას ჩვენს ტერიტორიულ მთლიანობას ისთვისაც ძალიან დიდი მადლობა ეხლა ეს ტურნირი ემსახურება რა თქმა უნდა არა მხოლოდ ვინ გაერკვევას იმის პირველ მეორე ადგილას ვინ გავა არამედ ასევე ჩვენი ურთიერთობის გაღრმავებას არა მხოლოდ ეკონომიკური ასევე სპორტის კულტურის თვალსაზრისითაც და მე იმედი მაქვს რომ ძალიან დიდ გამოცდილებას მიიღებენ ბიჭები როგორც აქეთა მხარეს ასევე იქეთა მხარეს და მაშასე მალხას მარჯვნივ გავატრიალოთ და დაუბრუნდეთ წუთშესვენება დასრულდა და თამაშს განაგრძობს ზაზას აკადემია და 7 ნომრით აგრძელებს გიგა ტურზელაძე და შეტევას ფარღალავა შეტევას იწყებს ამოიწყოთ 16 ნომერმა და ნახოთ რა ამზადებს ბლოკი ჩვენი ცენტრისგან ფიჩელიანისგან სალომეს აქვს ბურთი გიორგი სიდამონიძეს და ალექსია და სამწუხაროდ ბურთი მოხსნა და ჩვენიანი დაჯარიმდა ყველაფერი ანგარიში წინა სადაც აკადემია ქართულ გუნდს ბევრი პერსონალური ჯარიმა დაუგოვდა თითქმის სასწრაფო თეორიული დაწესებული არ არის მაგრამ ორი ჯარიმა ყოველთვის მიღებული და პირველი ტაიმი ადესუნებულა და ეს ცოტა არ იყოს ბევრია თუმცა ცდილობენ რომ მაქსიმუმად ითამაშონ და კარგი დაცვა 15 ნომერი ჟალგერის მოგზაურობა ზიდინინატას საბალინის თოთო ქართე რა ხმა თუ ისმის შეტევაში ალაგებს გუნდს აი ქვემო კომბინაციებია გაიც და ტურზელაძე თუმცა განავითარო შეტევა 1-2 მოწყობა ისევ ფარღალავას მოკლედ ამოიღოთ 15 ნომერი ლევანი ფიჩელიანი ფარღალავა სამი ქულიანი საღო ბრავო სტეპეკებში ახალგაზრდა შეიძლება ითქვას და ფაქტობრივად გუნდის ლიდერია გუნდის მიხედვით აი 14 ნომერი და
ფარღალა მაშინ მეთერთმეტი ნომერი. მოგდოულუ ფესი ვანომერი და ვა, მალადეც. ოჩარ. ზრადან თამაში მომდოდეკა 34-22-ია 12 ქულიანი სხვაობა და ჟალგერისი უკვე დაიბნა მიუხედავად იმისა რომ დავაგანი და კომუნიკაცია თავისთავად ხასაუდა სუხარჩელებს სამიანი 13 ნომერი რაღაცია ფარღალა მოხდა შეტევა ასე დამშვიდა საიხარებოდა და თვლება შემოდიან 12 ნომერი და 3 ნომერი 12 ნომერი რაუნდს ენი და 3 ნომერი მეტოვეშია ზალგერისი აგებულ განკაც ასოციაციასთან და ზონურ გასვლას აქ არაფერი არის. ყოფილი დაუწვდა და ის დაკარგა ზალგერისმა 3 ნომერი უკვე დაუდასა და ტექნიკური. თუ არასპორტული, ხო ეგ იყო, კლინ ფეს ფაული, ხო იყო. არასპორტული იყო, რადგან ფარგალოოფ არის წინ მარტო იყო დარჩენილი ფაქტობრივად მარტო ორი ფუძამება შეეძლო თუმცა ამ შემთხვევაში დაჯერინდა მასზე ფარგალოვამ კიდე რა უნდა გააკეთოს პუბლიკასი თუ გამოიცნო ფარგალავამ რა ვიცი რა გააკეთოს ხე უნდა დარგოს სოლი უნდა მოიგონოს სახლი უნდა ააშენოს ალბათ გიქნავენ თამაში გააკეთეთ ფარგალო აბა 10 ქულა აქვს უკვე და შეტევა დაგვრჩა ხო ისევ კუძელაძეა ბურთთან მას გამბულობს სამომესამა შეკუძელაძე როგორც ვაკეთებს ჩაიჭრა და ყოჩა რანაკეთე გურამ რასაკეთე რაზე დაპატეჟოს გურამი დღეს საინტერესოა ხوارზე და 20-იანზე რაღაცა ძალიან ფარველობს მე ეს საათიანი რადიაცია ანგარიში გამოაცხადა 22-25 ჩვენი ანგარიში თქვი იბა ანგარიშია 25-22 დადასტურებული საკუთრებად 13 ქულიანი სხვაობა ჯალგერის უკვე უდევს +13-ია ქართულ გუნდთან პარალელურად შეტევაში ისევ კუძელაძე სამიანის ხაზზე მაგდრებს ტენდერია სანდო გოკოჩაშვილი ისევ პარალელურად კუძელაძე სამქულიანი შვის და დაარინა ალბათ შეიძლება დაფოს სუფთა თამაში თუმცა ამ ყველაფერს ჭირდება ძალიან თული რაღაცა თქვია ხაენში გააკიდება რომ ამ შემთხვევაში შეიძლება დააკიდებოდა უზეოდა დაუდებოდა რომ აწევდა ხო და მე ადაგოს შესაძლებელი 15 წლამდელები და ისინი გამოცდილებას აწევდნენ და დაარწმუნებული რა შეიძლება მართლაც სხვა დონეზე ცერცვაზე დაბრუნდა ცერცვაზე დაბრუნდა დასაკადემიო შემოქმედებაში ხუთი ნომერი ანდრია ცერცვა და 13 ნომერი ასრულებს სადამოწმოს აიდას უკასი მეორე ვერ მოათავსა და 16 ნომერი ვინცე ფარგალა განავითარებს შეტევას მამა ძიჭა ფოტო და გონი ნაფსი აქვს ან ჯადო აქვს გაკეთებული ჩვენს ფანტაზია ბუთი არ მიიღო არც ერთი ნამდვილად ფარგალავა აი სასწავლებელი მარტო ნახა სასროლი სამიანი და რა ოჩა ანდრია ცერცვაძე შემოსულა ანდრია ცერცვაძე სამი ქულა მარტო ხარი გამოაცხადეთ მოათავსა ანგარიში 38-22 დაიგვა ბუთი არ მოხვედრია ფასესაბამისად ბუთი არის ზანის აკადემიას და ისინი განახლდნენ თამაშ 20 წუთია მეორე დამთავრებამდე ანგარიში 38-ის 22 ფარგალა შეტევით მეგობრებო რაღაც სასწაულებს დაკეთეთ ფარგალა სასწავლად თავდაჯერებულია 5 ნომერი ცერცვაძე ორქულიანი და ცოტა გავაკეთე იყო მაგრამ ესაა სამიანი ძალიან კარგი რამდენი ტანსიკა
ისე ჯალგერისი ცოტა არის ჩამოწმებული. იმის ფას ეს არის ან დასწრებული. მოედანი დატოვა ჯალგერისის ნომერმა. ეს არის კაიუს კენეკასი და შემოვიდა ბანომერი ნიკის ნიკლაიტისი. და ასევე მოედანი სამწუხაროდ დატოვა უკაზაირადისა და შემოვიდა ნომერი არინას დინკიში. ერთი დარჩა, მაგალითად სამი და სამი ნომერი არის ჩარლი. და აიდას კასი. და პარგალო შეიძლება პარკოზე თავი დამთავრებული და ის პოლიტიკა. დასავლები აგვანა ყოფილი მენტურებს პიტაბელები. ზედაჩარდო შვენიერის სპინმუი და მარტივი ორი გულა და 14 ნომერი შვენი 14 ნომერი ლევან ფიჩელიანი არის ამოწურებული. 42 ნომერი სწავლა. დავიერი შეიძლება ისინი თამაში არ გამოდის თუ დაარტყა სამწუხაროდ თურქი დაკარგა ზავის აკადემიის კურსებმა რომელმა მოთამაშემ სანდრო კოკოჩაშვილი ხო აუცილებლად თქვათ რომ თავიდან ეს ვითარება ახო ხედავთ ამ ხელს ყოველს 16 მინეს ყოველს და თავიდან ძალიან კონდურიან განსხვავდება ჯალგერისი და თავის გაკეთება შემოწმება მოუხდა აკადემია და რა კარგად თამაშობს ამას თუ გადაარჩენს სამწუხაროდ ვერ გადაარჩინა ფარგალო თუმცა მან ყველაფერი გააკეთა იმისთვის რომ ბურთი წაერთვია 20 საათის ანგარიში ბექა არის 44 და დარჩენილი ორქულიანის დისტანციაზე 12 ნომერი აუს კანკასი შვენიერი დაკიდება ჰაერში და ლევან ფიჩხელიენმა ჩააგდო ორი კულა და მალხა შეგიძლია განაგრძო. თუმცა მალევე გიპასუხა ჟალგირისმა თავისი ძალიან კარგი კომბინაციით. მე გეტყვით რომ მეორე მეოთხედის ანუ პირველი ნახევრის დასრულებამდე დარჩენილია წუთი და 56 წამი დაახლოებით 2 წუთი და ზადეს აკადემია იგებს 16 ქულით 26-42. ახლა გეტყვით ლიდერებს ქულების მიხედვით ზადეს აკადემიაში ფარღალავა, რომელსაც მუდმივად ვაქებთ, მე-16 ნომერი 10 ქულას მოუყარა უკვე თავი და ერთი ასისტი. ამავდროულად ასისტები, მოხსნები და ჩაჭრაც უნდა კონდეს, თუ სწორად მახსოვს. ყველაფერი აქვს. ლევან ფიჩხელიანი მე-14 ნომრით 12 ქულა აქვს მას და 9 ქულით ცერცვაძე არიან ზადეს აკადემიის ლიდერები, რაც შეეხება ჟალგირის გამოკვეთილი ლიდერი არ ყავს, ორკალათ ბურთელს აქვს 5 ქულა, რიმკუს და კუბლისკას, ორ-ორი ქულა აქვს მე-9 და მე-11 ნომრებს, ბატნიკას და ლივაიტის და 13-14 და 15 ნომრებს აქვს 4 ქულა. ის სხვა განსაკუთრებული შედეგი არ აქვს დაფიქსირებული არავის, იმიტომ 4 ციფრა შედეგს არავინ არ მიახდენია. მორჩა წუთშესვენება, რომელიც ზადეს აკადემიამ აიღო და განახლდება მატჩი, მე-10 ნომერი ზადეს აკადემიის ლევან ტურაშვილი შემოიყვანს ბურთს ფარღალავა. ფარღალავამ წამოიღო დრიბლინგით, კარგად დაამუხრუჭა, მოიტოვა სივრცე, მას ავიწროებენ, მაგრამ ახერხებს ცერცვაძის მოძებნას. ცერცვაძემ კარგი სკრინი მიიღო, მარტოა ფარღალავა პერიმეტრზე, ყორცნა სამქულიანი და არ გაუმართლა. და ისევ გვერდიდან შემოიტანენ, უბრალოდ ფარქვეშიდან შემოიტანენ ჟალგირისის კალათბურთელს.
კარგი სამხულიანი გაუშვა ამ ეპიზოდში ჟალგირისის მე-13 ნომერმა ტრომპიცკასმა ვერ ჩააგდო და შემდგომ უკვე საშუალო დისტანციიდან მოახერხა 2 ქულის მოტანა 14 ქულას სხვაობა ფარღალავას მოაქვს ბურთის შეტევაში სერცვაძე ცდილობს პოზიცია დაიკავოს შესატევად კარგი სამხულიანი ხორცნა ეხლა ნაჩქარევი ცოტა მომხდებელი რაშმა დაიკარგა ბურთი და ჟალგირისი ბოლო წუთი დაიწყო და ორქულიანი მოიპოვა რინკუსმა ლატვიელთა მე-7 ნომერმა ფარღალავა ბურთი სერცვაძე კარგად ათამაშე ფარღალავა ისევ ჰავა დაიძრა შევიდა სამწამიანში და რა კარგი ბლოკ შოტი ჟალგირისის შესრულებით სწრაფ შეტევაში წამოვიდა რიმკუსი და ძალიან მარტივი ორქულიანი ანგარიშის სხვაობა გახდა ძალიან მცირე 12-42-ია და 16 წამი აქვს ეხლა ზადას აკადემიას ბოლო შეტევის განხორციელებისთვის ისარგებლეს მათ წუთ შესვენებით ანგარიში 32-42 აკო შეგიძლიათ ტაბლოზე ნახოთ როგორი მდგომარეობა მეორე წუთშესვენებაა ეს ზაის აკადემიასთვის თქვენ ხედავთ ფოლებს რამდენი ფოლი აქვს ჯამში აღებული ზაის აკადემიას და მხოლოდ 2 ჯარიმა აქვს ამ დრომდე მიღებული ჟალგირისის კალათბურთელებს 32-42 აქ თქვენ ხედავთ გიორგი ვაშაკმაძეს რომელიც დღევანდელ მატჩზე სტატისტიკაში ზის და ამიტომ ვერ გაიგონებთ მის უღიმღამო ხუმრობებს თუმცა ყვილად გიხარიათ მომდევნო თამაშებიდან შემოგვიერთდება 5 წამი წუთშესვენების დასრულებამდე და ბრუნდებიან გუნდები პარკეტზე 16 წამი ექნება ეხლა ზალის აკადემიას იმისთვის რომ ტაიმი დაასრულოს ერთ მაჟორულ ნოტაზე შეიძლება ითქვას. წინააღმდეგ შემთხვევაში საკმაოდ გულდაწყვეტილები არიან ისინი და ფსიქოლოგიური უპირატესობა დაკარგულია. ფარღალავა დაიწყებს რა თქმა უნდა შეტევას. სწორედ ის არის ახლა ბურთით მას საკმაოდ აქტიურად მეურვეობენ ჟალგირისის კალათბურთელები. კარგად დატოვა ეხლა პერიმეტრზე თანაგუნდელი, მაგრამ არა არივარგა ამ ეპიზოდში სამწუხაროდ ტურძელაძის ნასროლმა და დამთავრდა კიდეც მეორე-მეოთხედი დამთავრდა აკადემიის გამარჯვებით 32-42 10-ქულიანი უპირატესობა აქვს ზაზის აკადემიას და ასე გადის შესვენებაზე ჩვენ ახლა 10 წუთი შევისვენებთ და დავბრუნდებით რა თქმა უნდა პირდაპირ ეთერში მანამდე კი ივანე შეაფასებს პირველ მეოთხედს პირველ ნახევარს მოკლედ რამდენიმე სიტყვით კეთილ მე პირადად რა შთაბეჭდილებები დამრჩა ამ ყველაფერთან მიმართებაში გავასწორებ კამერას და თან კარგად შეხედავთ ვის რამდენი ქულა აქვს მოკლედ რა შეიძლება მარტივად ითქვას პირველი თამაში ძალიან საინტერესო გამოდგა იმიტომ რომ დავინახეთ განსხვავებული ეტაპები პირველ მეოთხედში და მეორე მეოთხედში თავიდან აშკარად ლიდერობდა ლიეტუვის ჟალგირისი თუმცა შემდეგ რამდენიმე საკვაზე მოთამაშის შემოყვანა ზაის აკადემიის მხრიდან დაგვანახა და მიგვაღებდა და ის ვითარება რომ ზაის აკადემია წინ წავიდა და იყო რეკორდული განსხვავება ანგარიშ შორის 15 ქულაც იყო 16 ქულაც იყო თუმცა ეხლა ეს 10 ქულიანი ხვარი და აუცილებლად მე მინდა გამოყო ჩვენი ერთ პოზიცია შეიძლება იყოს ზაის აკადემიის ფარგალავა რომელმაც სასწავლებლად გააკეთა ფაქტობრივად ყველაფერი გააკეთა იმისთვის რომ თამაში წასულიყო ზაის აკადემიის ასარგებლოდ ასე ვიტყვი იმას რომ ვითარება გვაქვს შემდეგი ჩვენთან ფარგალავა გამორჩევა 10 ქულის და 14 ნომერი ლევან ფიჩხელიანი ძირითადად ფარგალავა ათამაშებს ბურთს და ამ მისაქმეს ძალიან კარგად აკეთებს და შეხება ჟალგირისის თუ ქულებს დაუკვირდებით ყოველს ფაქტობრივად
ერთიანი კლუბებში ძალიან გუნდურად თამაშობდნენ, არ იყო გამოკვეთილი ლიდერი, თუმცა არის დავითლება ისიც, რომ ხოლმე ისინი ნაკლებად აგრესიულები არიან დაცვაში, თუ არ ჩავდით ბოლო შეტევას, ბოლოს შეტევას, სადაც ხარღავა ფაქტობრივად დააბრუჩეს ორფულიანი სოლის დროს. და უცოდ მე მინდა კიდევ ჭრაში დაგანახოთ ჩვენი გიო, რომელიც არ არის ჩვენთან ეხლა, ქვემოთ არის სტატისტიკაში და როგორც მახაზმა თქვა, უღიმღამო ხუმრობებს და საბაზებს, და დამშვიდებულები ვარ და დასვენებულები ვარ. მოკლედ, მარტივად გეტყვით, მე ვუძებთ დააძაბო საინტერესო თამაშს, კიდევ ერთხელ შევახსენოთ, რომ 15 წლამდე და მიმოვიტყოთ, ანუ უბრალოდ მოვუდინევა, იქნება რა ჩატენვის და ეგრეთწოდებული გდების კონტესტები და ჩემპიონატები და ფასწაული შორეული ხორცები, აქ თავარია დავინახოთ. კარგი მეგობრული თამაში და ორივე გუნდმა გაიღო ერთმანეთთან ურთიერთობები და დააფიქსირონ მათი მაქსიმუმი. რადგან გავწევი ჩემპიონატების დიდედანშობა არის ის, რომ ჩვენ სპორტულ მიმართულებით დავმეგობრდეთ, კავშირი გავაღმოვოთ, მე ჩვენ ჩავიდეთ ლიეტუვაში სპორტი ვითამაშოთ, მათგან გამოცდილება მიიღოთ, რადგან ჟალგირისი არის უდიდესი ტრადიციების მქონე კლუბი, რომელიც ევროპაში იყო პერიოდი ძალიან ხუთი და ეხლა ერთ-ერთი ევროლიგაში წამყვანი გუნდია და გიორგი ვაშაკმაძე მოვიდა და მოეზადეთ ყველაზე კრინჯი და ყველაზე დასავლი და ყველაზე დიდ ხუმრობებისთვის. მე გავედი დავიშენებ ცოტა. გიორგი, შენ ეთერში ხარ. ყველა ისეთი დაღლები ვარ, რომ 10 წელი ვარ სიტყვით თავი.
დავბრუნდით. გიო ზუსტად მაგის გასარკვევად ვიყავით ფარღალავას კი აქ 10 ქულა, მაგრამ სხვა სტატისტიკაც მაინტერესებდა მარტო ქულებით ხო რა ყველაფერი. გვისმენ ახლა ანგაც ვიფრებთ სტატისტიკა ამოვბეჭდეთ FIBA-ს საიტიდან და ფარღალავას აქვს 10 ქულა, 6 ჩაჭრა, 5 პასი და 1 მოხსნა. შესანიშნავი სტატისტიკა აქვს. 3 დუბლს უმიზნებს ზადას აკადემიის ეს კალათბურთელი მე-16 ნომრით, ასე რომ ყველა მივადევნოთ თვალყური. და მეორე ვინც ასევე ძალიან გამოირჩა არის ლევან ფუცხელიანი, რომელსაც 12 ქულა აქვს. 4 მოხსნასთან და 1 ბლოკშოტთან ერთად. ასევე საოცარი სტატისტიკაა, 2 დუბლს უმიზნებს ლევანი. რაც შეეხება ჟალგირისის კალათბურთელებს, აქ 7 ქულით გამოირჩა რიმკუსი, რომელსაც 7 ქულის გარდა აქვს 1 ჩაჭრა და 3 მოხსნა, თუმცა ამავდროულად 6-ჯერ დაკარგა ბურთი, ამიტომ ვერ ჩაითვლება მაინდამაინც წარმატებულ თამაშად მისი პირველი ნახევარი. კამერები გავსვალო. დაბრუნდნენ გუნდები პარკეტზე. ჟალგირისი განაახლებს თამაშს. ფარღალავა ავიწროვებს თავის მეტოქეს. სამიან ზონაში არიან უკვე ჟალგირისელები. კარგი ხორცნა, მაგრამ არ ივარგა საბოლოო ჯამში ამ სროლამ და ზადას აკადემია წამოვიდა საპასუხო შეტევაში. ფარღალავა ბურთით კარგი გადაცემა გააკეთა, ნახოთ რა მოხდება. ფუცხელიანი, რომელსაც არ გამოვიდა ეხა ამ ქულის გაკეთება და ჟალგირისი მოდის საპასუხო შეტევაში. თითქოს ჩაჭრა იყო, მაგრამ შემდგომ ვეღარ მოახერხა ბურთის შენარჩუნება საბაურმა ზადას აკადემიის კალათბურთელმა 8 ნომერმა. რიმკუსი ბურთით გადააწოდა თანაგუნდელს და დაიბრუნა ისევ მისგან პერიმეტრზე ათამაშებენ ბურთს. შეიწიეს უკვე საშუალო სროლა შემოთავაზა ჟალგირისმა, საშუალო შესროლა იყო უშედეგო და ფარღალავა მორიგი პასი. ფარღალავას მორიგი ასისტი, ძალიან კარგი კალათბურთელია, 6 ასისტი პირველ ნახევარში, 6 ჩაჭრა და 5 ასისტი, სხვა არაფერზე მეტყველებს თუ არა მის შესანიშნავ საკალათბურთო ინტელექტზე. ცდილობდნენ ბურთი ჩაეჭრათ ახლა ჟალგირისელები, თუმცა მოახერხეს მხოლოდ ის, რომ უკანა ხაზიდან განაახლა ზადას აკადემიამ თამაში, ფარღალავამ წამოიღო ბურთი. კარგად მოძრაობენ ახლა ზადას აკადემიელები, კარგი გადაცემა, სროლა და არის კიდევ ერთი ასისტი. კიდევ ერთი ასისტი და მე-14 ქულა მიითვალა ზადას აკადემიის მე-14 ნომერმა ლევან ფიცხელიანმა. ძალიან კარგი სტატისტიკა აქვს ამ კალათბურთელს. 2 ქულა ჟალგირისმაც მოიპოვა საკმაოდ რთული საშუალო ისროლა ნამდვილად და სხვაობა ანგარიშში არის 12 ქულა ზადას აკადემიის სასარგებლოდ. ფარღალავა ისევ ბურთით, მან 2 ასისტი შემოგთავაზა საწყის 2 წუთში, ნახოთ ახლა როგორ მოიქცევიან აკადემიელები, საკმაოდ აგრესიული იყო საბაური, სტეპბეკით ისროლა საშუალო არ გამოვიდა, მოხსნაზე კარგი იყო ფიცხელაური, მაგრამ ტყორცნა მაღარი ვარგა და ჟალგირის საშუალება აქვს, ეხა 2 ქულა გააკეთოს, არა პერიმეტრზე ამოიტანეს ბურთი, სამქულიანი ტყორცნა ჟალგირისმა არ გამოვიდა და მორიგი ასისტი ვიხილეთ, მორიგი ასისტი, ძალიან კარგია ფარღალავა. რამდენი პასი აქვს მალხაზში? მე დავთვალე 8. მე დავთვალე 8 ასისტი. სამსამიან ზონაში ძალიან კარგი იყო ეხა რიმკუსი, შევიდა, ჩაუფროლა ყველას და ყველაფერს და შემდგომ რაღაცა უკან ისროლა კაუჭით და 2 ქულა მოუტანა საკუთარ გუნდს. ფარღალავა ბურთით. პერიმეტრზე ათამაშებენ ბურთს აკადემიელები, ფარღალავა ისევ თანაგუნდელი იპოვა სამსამიან ზონაში. ფარღალავა პერიმეტრიდან იზოლებული იყო, ეცროლა ეს ბურთი, არ გამოუვიდა, თუმცა ფარქვეშ კარგები არიან აკადემიელები და
ფიცხელაური საიდან მოუხსნა ახლა მეტოქეს საიდან მოუხსნა ეს ბურთის მაგრამ ჩაიგდო მახას არავინ არის საერთოდ ვერ მოახერხა პატიებელი სამწუხაროდ შეცდომა ეს ვერ პატიებელი მოახერხა სამწუხაროდ ჩაგდო ფარღალავას ამ მომენტისთვის აქვს 10 ქულა და რაც მე დავთვალე 8 პასი და 6 ჩაჭრა ისევ ჯალგირისი შეტევაში ავიწროებს მათ სერცვაძე მეხუთე ნომერი ვერ მოახერხა ეს ბურთის მოპოვება მაგრამ საჯირას გვეწვით აკადემიას ბურთი აქ ძალიან საინტერესო ეპიზოდი იყო მარინე შალამბერგი და გურამ მიქელაძე ერთმანეთს უყურებდნენ და ერთობლივად მიიღეს გადაწყვეტილება რომ აკადემიამ უნდა განაახლოს თამაში თუმცა სადაო ეპიზოდი იყო და ერთპიროვნულად არც ერთმა მათგანმა არ მიიღო გადაწყვეტილება ძალიან კარგია სრავსი ქცევა ფარღალავა რა კარგი დრიბლინგი სროლა და არ გაუმართლა ამ ეპიზოდში არ გაუმართლა მაგრამ შეტევაში ვერ წამოვიდა ჟალგირისი შეუშალის მათ ხელი თამაშის წესების დარღვევით მერვე ნომერმა აიღო ეხა ფოლი რომელსაც უხმობს არბიტრი ძალიან სწორად უხმობს იმიტომ რომ ჩვენ მისგან ცოტა ისეთი საქციელი ვიხილეთ რაც არ შეშვენით სპორტსმენს მით უმეტეს როცა ამ ხანაგურ ტურნირზეა საუბარი კარგი გადაცემა და რა კარგი იყო ეს ვინ იყო? ვაჰ, სანდრო კოკოჩაშვილი. შესანიშნავი ბლოკშოტი ვიყილეთ მისგან, მას აქვს ერთი ჩაჭრა, ერთი ბლოკშოტი, 5 მოხსნა და 2 ქულა ამ მომენტისთვის. გუნდურად თამაშობს. რა მოხდება აქ და ბურთის მოპოვება მოახერხა აკადემიამ, კარგია, ვერ ჩააგდო. მერთო დიდებულო ვერ ჩააგდო ეს რა იყო, მაგრამ სერცვაძემ იყო ჩაჭრა ბურთი, წამოიღო შეტევაში აკადემიამ, თავად სერცვაძემ დააფინიშა თუ რა ქვია ამას. დააბოლოვა ეს ეპიზოდი და 2 ქულა მიითვალა საკუთარ ყულაბაში 11 ქულით სერცვაძე ერთ-ერთი ლიდერია აკადემიის შემადგენლობაში. ბლოკშოტი კიდევ ერთი ბლოკშოტი ვიხილეთ. გადანე და მორიგი 2 ქულა საბაურს მის ანგარიშზე 10 ქულა უკვე და მას აკადემიაში მოგროვდა 4 კალათბურთელი, რომელსაც ორნიშნა მაჩვენებელია. ძალიან ცუდი განათლება მიიღო ეხლა ამ ეპიზოდში ჟალგირისმა, ეს სპორტსმენი იყო მოუმზადებელი საბოლოო ჯამში. დაკარგეს ბურთი და зараз აკადემია განაახლებს შეტევას. სერცვაძე ბურთით კარგი გადაწყვეტილება. ფიცხელაური თუ ფიცხელიანი უფრო სწორად იყო ზედმეტი აქტიურობისთვის და ისე იბრძოდა ბურთისთვის, მაგრამ საჯმა თამაშის წესების დარღვევა დააფიქსირა და მეორე გოლია ეს ფიცხელიანისთვის. ვიცი ნახე. პერიმეტრიდან სამკულიანი ისროლა ჟალგირისმა, არ გაუმართლა, რიმპოსი ბურთით დაუწუდა საერთოდ ფეხი, მაგრამ პასი გაკეთება მოასწრო. ძალიან კარგია ჟალგირისის შეტევა, მაგრამ შესანიშნავია სერცვაძე მოპარა ბურთი მეტოქეს და წამოიღო შეტევაში. პერიმეტრზე იხსნება ეხა გაზეთ აკადემიის მე-12 ნომერი სერგი ნინუა, რომელიც კაპიტანიცაა ამავდროულად საკუთარი გუნდის. პერიმეტრიდან სერცვაძე ისროლა, მაგრამ არ გაუმართლა, ვერც დამატებაზე ივარგეს და ფიცხელიანმა მოახერხა ბურთის მოპოვება. რა კარგია ეს ბიჭი, ფარქვეშ მოხსნა ბურთი, იჭიდავა ამ ბურთისთვის და შეუნარჩუნა საკუთარ გუნდს. დროს ისროლე. სამი. მოახერხა ნინუამ ბურთის დაბრუნება, ისევ შეტევაშია ზაზას აკადემია, ცადა ძალიან ეფექტური 2 ქულის გაკეთება ეხა
ფიცხელიანმა არ გამოუვიდა და ჟალგირისი რინკოს აქვს საშუალება 2 ქულა მოუტანოს თავის გუნდს და ახერხებს კიდეც 11 ქულა რინკოსის ანგარიშზე. თუ 9 გიორგი ფარღალოვას აქვს 10 ქულა. ფარღალოვა დაჯდა სკამზე, ამიტომ არ იმატებს მისი სტატისტიკა. ესეც აღნიშნოთ, სერგი ლენუა მის ნაცვლად გამოსული. სწორედ ის არის ახლა ბურთით ისროლა საკმაოდ შორი მანძილიდან და როგორ არ გაუმართლა ახლა ამ ეპიზოდში ამას ხია კალათმა არ მიიღო. მე დავიწყო ჟალგირისის შეტევაში და ბურთი ისია ბურთი ჟალგირისისა. დაჯდა ფიცხელიანიც სკამზე ფარღალავა და ფიცხელიანი ისვენებენ ზაის აკადემია სხვა შემადგენლობითაა ეხლა მოედანზე სამგიორგი და ტურჯავაძე დაბრუნდა და რა ხდება ჯარიმა მიიღო ლევან ტურაშვილმა რომელიც დაჯდა მიგრევე სკამზე და ფარღალავა დაბრუნდა სამაგიეროდ ასე რომ ზაის აკადემია მაინც დანაკლისი არ განიცდია ეს ამ ეპიზოდში. ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები პერიმეტრზე. ლუკა 52-28 ანგარიში. გენროლი დაუჩდა ისოთე კი რა ხდება 6-3. ანგარიში ლუკა არის 52-28 ზაის აკადემიას აღსარგებლობს. 52-28. ზაის აკადემია იგებს 14 ქულას. მე ბოდის გიხდით ეხლა მე-7 ნომერი ვიცოდი რომ რინკოსი იყო და როცა მე-7 ნომერს აგბურთ სულ რინკოსი ვიძახი და თურმე 2 მე-7 ნომერია მოედანზე და ამიტომ ეხლა ვარაუდით უნდა გამოვაცხადო ხოლმე. კურიოზი არავის არ აღია. ახაც მე ავიღე წესრიგ უბრალოდ აი ეს დაახლოებით თიც ვიფხანდი და ეგონათ რომ ხელსლის გულს ვიფხანდი და ეგონათ რომ წესრიგება იყო. ივანე თავისკეთიაშია დღევანდელი ხუმრობის ლიმიტი ამოწურა. ივანე ფარღალავა ბურთი. ძალიან კარგი ცოტა ეფექტური კალათბურთელი რა კარგად ჩამოყვა ეხა მეტოქეს და ვერ მოახერხა ხელი შეშლა მაგრამ ბოლომდე მოგეთ ისევ 10 ქულიანი სხვაობაა რა. ახლა ხო ნამდვილად აიღო თუ შესვენება ზაის აკადემია. მე არ ვიფხანდი ხელს. ეს მაყურებელს მე შევეხსენე რომ ჩვენი ტრანსლაციის სპონსორია არა ვინ ფარღალაუს აქვს 10 ქულა, 8 პასი და ძალიან ნომრები. ფარღალავა არის მე-16 ნომერი. დაიცა ავატარებ ხა, დაიცა მიყვარს აი ეს. ფარღალავა არის მე-16 ნომერი, მას აქვს 10 ქულა, ფიცხელიანი არის მე-14 ნომერი, აქვს 14 ქულა. 10 ქულა აქვს ასევე საბაურს და 11 ქულა აქვს ხევცვაძეს, როგორც მითხარით 4 კალათბურთელი არის 2 ციფრიანი ქულათა რაოდენობით ეხლა მოედანზე, რაც შეეხება ჟალგირს, აქ მხოლოდ რინკუსმა მოახერხა ის 11 ქულის მოგროვება, ანუ 2 ციფრიანი შედეგის დაფიქსირება 11 ქულა მის ანგარიშზე, თუმცა ეჭვი მეპარება ამ ანგარიშებს. ამ საკითხის ისტორიაში ფარღალავა ბურთით 2 რინკუსი ავიწროებდა მათ და რა გადაწყვეტილებას მიიღებს ალამდერიძე შეუვალია ამ ეპიზოდში და შეუვალი საერთოდ რამდენი წლის მსაჯია ახლადაა სავარაუდო ივკა ნახე ინსტაგრამზე გიხვეწები რა დამანებე მე თავი სამფულიანი სპორტსმენი ხა ჟალგირისმა მოხსნაზე ძალიან კარგია ფარღალავა წამოვიდა შეტევაში ზაის აკადემია ტორძელაძე არის ვარ გამისმა პასმა მაგრამ ფარღალავა ახერხებს ამ სიტუაციაში რა კარგად გაერკვა
რა კარგად გაერკვა და ჯარიმა მიაღებინა მეტოქეს, წამოაყენეს მეტოქეებმა, რა თქმა უნდა, არ უნდათ, ეხლა ძალით არ გაუკეთებიათ ეს, იმედი არაფერი სერიოზული. გაგრძელდა თამაში. აი, გრემა უწევს ძალისმიერი ორი ქულა. გაგრძელდა თამაში ბოდის გირდით ივანეს რეაქციებისთვის. კურძელაძემ მოახერხა ორი ქულის მოპოვება და 12 ქულიანი სპაობით იგებს ეხლა აკადემია. კარგად დატრიალდნენ ჟალგირისელები, აქ რა გააკეთა ეხლა რა. ეს იყო ნოულუკ პასი. გააკეთეს ეხლა და მორიგი ორი ქულა მიაღებინეს საკუთარ თავს პრინციპში რას აკადემიელებმა და 10 ქულიანი სპაობა მხოლოდ და მხოლოდ ფარღალავა გადაცემა პერიმეტრზე შეიძლება სროლა ისროლა კიდეც მაგრამ არ ივარდა ეხლა ამ სროლამ ფარღალავა ბურთით ათამაშებს ბურთს პერიმეტრზე ჩერცვაძე ისროლა საშუალო ისროლა ძალიან არადისტად მაგრამ ის იძულებული იყო ორი წამის რჩებოდა დროის ამოწურვამდე და 24 წამის წესი რომ არ დარღვეულიყო ისროლა სანტამიან ზონაში კარგად გაათამაშეს ბურთი ეხლა ჟალგირისის კალათბურთელებმა და ორი ქულის მოტანა საკუთარი გუნდისთვის შეძლო პარტიკასმა რომლის ანგარიშიც ეხლა 6 ქულა და სპაობა ქულათა შორის არის 8 ქულა ლას აკადემიის სასარგებლოში. ბურთი გამოაცვლევინა ეხლა საჯმა ასისტენტებს გაერკვა ამ სიტუაციაში ფარღალავა კარგი პასიც გააკეთა პერიმეტრზე ათამაშებენ ბურთს საშუალო მანძილით არის რა დაკიდება შენიერი დაკიდება იყო რა კარგია და ძალიან კარგად დააკიდა ცერცვაძე მორიგი ორი ქულა მოუტანა საკუთარ გუნდს და არის შენიერი დაკარგვა 13 ქულა მის ანგარიშზე ჩაჭრა შეიძლება ითქვას თავის არ დაუკარგავს ეს ბურთი აიძულეს 10 ქულა სპაობა და ფარღალავა იწყებს ზალის აკადემიის შეტევას. რის წინააღმდეგ რინკოსია, რომელიც ცდილობს რაიმე მოუხერხოს. ზონაო საჯმა. ვერ შევეკამათები. წამი მესამე მეოთხედის დასრულებამდე ჟალგირისია შეტევაში მოახერხებენ თუ არა ისინი თირეერთი წარმატებული შეტევის განხორციელებას ძალიან ცოტა დააკლდათ აშკარად რინკოსისგან დატოვა ეხა ბურთმა პარკეტი და 7 წამი რჩება ზადეს აკადემიას წარმატებული შეტევის განხორციელებისთვის სროლა სამქულიანი არ გაუმართლათ მაგრამ ძალიან კარგი დამატება არც ამჯერად გაუმართლათ აკადემიელებს და ანგარიში 46-ით 56 დასრულდა მესამე მეოთხედი და დაახლოებით 2 წუთი შეისვენებენ გუნდები და დაბრუნდებიან პარკეტზე. მანამდე კი
სტატისტიკას გავხედოთ კიდევ ერთხელ. მახას პარკეტზე არა, ყინულის მოედანზე, იმიტომ რომ რეკორდული რაოდენობის გასრიალებები და ორმაგი და სამაგი აქსელები დაფიქსირდა დღევანდელ თამაშზე, ფაქტობრივად ვერ აკავებენ ფეხებს პარკეტზე, იმიტომ ძალიან სრიალებს და იმედია რომ არავინ არ მიიღებს სერიოზულ ტრავმას და თქვათ მომავალს არ გაიფუჭებს. ნამდვილად. წერიცაძე არის 13 კულით ჯაზ აკადემიის შემადგენლობაში, საბაური 10 კულით, 14 კულით არის ფიცხელიანი და 10 კულით ფარღალავას აქვე აქვს. და 6 ჩაჭრა უსწორად მახსოვს. შეეხება ჟალგირისში რიმკოსია 11 კულით გამორჩეული, რომელსაც 3 ფოლი აქვს. ყველაფერს სიკეთესთან ერთად. გამონდნენ გუნდები პარკეტზე. არაგვისტი პასი და ესენი вообще ну там чейн супер აქვს ეკეთები მეტუელებს მოახერხა მაინც ორი ქულის გაკეთება ჟალგირისმა და 8 ქულამ მხოლოდ სხვაობა მეოთხედის დასაწყისში შეტევაში არიან აკადემიელები მოედანზე სერცოძეა იქა ბურთით არჩენა პერიმეტრიდან აკარგი იყო ოჩა შეგინობელიძე გიგა ტურძელაძე სამკულიაძის ავტორი და 5 ქულა მისანგარიშზე არგის შესვლა შემოქავაზა ამ ვიდეოში ჟალგირისმა და პუბლიჩკასმა კაპიტანმა ჟალგირისისა მოახერხა 2 ქულის მოპოვება 9 ქულა უკვე მისანგარიშზე თოთლაძე ბურთით იგებს აკადემია 9 ქულიანი სხვაობით და გადააფიქსირა ახლა საქმე მე ვერ დავინახე გარბენი სეგრეტი ფენსის მოძრაობა დაბრუნდა ფარღალავა და თოთლაძე გადის აუ კარგად თამაშობს ფარღალავა ანუ ის უკეთესია იდეა აი მასაკში კულადი თამარა და კარგად თამაშობს ორი სროლა იქნება ეხა ჟალგირის რიმკოსი შედიოდა ორი ნაბიჯით სამწამიან ზონაში და შემოგთავაზებს ორ საჯარიმო სროლას 9 ქულა მომენტისთვის აკადემიის სასარგებლოდ სხვაობა და შესაძლოა შემცირდეს ეს სხვაობა პირველი ჯარიმა ვერ გამოიყენა რიმკოსმა 13 ქულა მის ანგარიშზე ნახოთ შეიძლება თუ არა მე-14 ქულის მოპოვებას სროლა კარის 14 ქულა მის ანგარიშზე 8 ქულა სხვაობა საბაური ბრუნდება პარკეტზე კაპიტნის ნაცვლად ფარღალავა ბურთით გადატარებს ბურთს და რა კარგი ასისტი შემოგთავაზა კიდევ ერთხელ საბაური 2 ქულა პლუს 1 ჯარიმა ემდვანი გამოიყენა ეხლა და კარგი იყო ფარღალავა მე-9 ასისტი მის ანგარიშზე ძალიან ახლოსაა ორმაგ დუბთან 10 ქულა 9 ასისტი 6 ჩაჭრა შემი დათვლით რა თქმა უნდა თუ რაიმე გამომეპარა თორე ზედმეტი არაფერი ჩამიწვლია აქ და სავარაუდოდ შესაძლოა სხვას უფრო უკეთესი სტატისტიკაც გიქონდეს საბაური ის რომ საჯარიმო ხასიდან ვერ ჩაარდა მაგრამ ეგ არაფერი დროზე უნდა დაბრუნდნენ ეხა აკადემიელები დასვაში სროლა გამოიყენა ჟალგირისმა ის შეტევა 8 ქულას სხვაობა ისევ შეტევაშია აკადემია ცერცვაძე იპოვა ფარღალავა ალაგებს ეხლა კომბინაციას
გას მოიფიქრებს ტურგელაძე დაეხმარა მას სკრინით. თავად შეუტია, კარგია ეს ბიჭი, მაგრამ არ ივარდა სროლამ და შეტევა რჩება ჟალგირის აქვს საშუალება კიდევ უფრო ციროს კულათა სხვაობა. პერიმეტრიდან რინკუსი ისროლა სამფულიანი და გადარჩა ეხა. ამ ეპიზოდში გადარჩა აკადემია, ფარღალავა მოხსნა ეს ბურთი, მოძებნა ცერცვაძე, ისევ ტურძელაძე გაიარა სამწამიანი ზონა. ფარღალავა პერიმეტრზე ბურთი რინკუსი ამის წინააღმდეგ და ფეხზე მოხდა ბურთი რინკუსს. 14 წამი, 24 წამიდან დარჩენილი და ცერცვაძე შემოიტანს ბურთს თამაშში. კარგია ფარღალავა. თავადვე ისროლა, მაგრამ არ გამოუვიდა, მაგრამ მოხსნა შემდგომ ეს ბურთი პერიმეტრზე დაუბრუნა ტურძელაძეს, არა არ გაუმართლა ტურძელაძეს. ისევ ფარღალავა ბურთით მოხსნაზე იყო ჩაღა ფიცხელიანმა. თავად ისროლა ფარღალავამ სამფულიანი არც ეს არ ჩავარდა, მე მგონი ძალიან ბევრჯერ არ გაუმართლა უკვე აკადემიას ცერცვაძე ბურთით, ნახოთ რას მოიფიქრებს. ფიცხელიანს დაუძახა სკრინზე, რომელსაც ფეხი დაუწურდა. პახი ბიჭო რა. ეგ წარეტრამა ბიჭო. იმედია ძალიან არა, მაგრამ დაეჭიმა მოუჭრელი დაუწურდა. იმედია ძალიან არტკენია ფიცხელიანს ფეხი გაუწურდა. სველი იყო იმ მონაკოზე პარკეტი და სულზე ლელოზე მახსენდება სულ ჩვენი გუნდელის ელოსანი ჩემი შეფარება. ამ მონაკოებში სწორედ ამიტომ დაიკარგა ეხა ბურთი, რომ წაცეული იყო ორი კალათბურთელი, რომლებიც წარმოდგნენ მესამე წაიქცა და ბუნებრივია ვერ მოახერხეს კულიკარება აკადემიელებმა. თუმცა ჟალგირის საკმაოდ აგრესიულია შეტევაში, რინკუსი პერიმეტრზე ისროლა სამფულიანი არ გამოუვიდა, ფიცხელიანი დაეძინა ეხა მოხსნაზე ვერ იყო ჩაღა და 6 კულას სხვაობა 6 წუთი მატჩის დასრულებამდე. ფარღალავა რაღაცას ანიშნებს თანაგუნდელებს ტურგელაძე. ფიცხელიანი პერიმეტრზე ფარღალავა იპოვა საბაურის ცერცვაძე უფრო სწორად რომ ისროლაც არაზუსტი აღმოჩნდა, მაგრამ მოხსნაზე ძალიან კარგი იყო აკადემია და ფარღალავა სამწამიან ზონაში, კარგი პასი საბაურზე, რომელმაც ისროლა, მაგრამ ჯარიმას ითხოვს სამართლიანად. მეც დავინახე, რომ ასე ხელი მოხდა სროლის დროს, მაგრამ საჯმა ვერ დაინახა, უმთავრესი ეგ არის, რომ საჯმა დაინახოს. შეტევაშია ჟალგირისი, კარგად ათამაშებენ ბურთს. ამოიღო ეხა ეს ბურთი ფარღალავამ. სამნი არიან. ცერცვაძე ძალიან დაბალი იყო ხა იმისთვის, რომ გამწვავებაზე წასულიყო და დააწყნარა თამაში. ფარღალავა პერიმეტრზე 10 წამი ამ შეტევის განსახორციელებლად. ტურგელაძე ბურთით კარგი სულ მოძრაობა, მაგრამ ბურთი დარჩა. ფარღალავა ისროლა სამფულიანი ძალიან შორიდან, მაგრამ რა თქმა უნდა არაზუსტი ეს იყო იძულებით ნასროლი სამფულიანი. ტაქტიკური ჯარიმა აიღო ეს ცერცვაძემ და დაჯდა კიდეც სათადარიგოთა სკამზე, მის ნაცვლად მოედანზე ტურაშვილი დაბრუნდა და კიდევ ერთი ცვლილება იყო, ქოქოჩაშვილი დაბრუნდა მოედანზე. ფარღალავა კი აღარ არის, ფარღალავა არის. აღარ არის ტურგელაძე. რინკუსი კარგად შევიდა, პასი გააკეთა, მაგრამ ჩაიჭრა ეს გადაცემა, წამოიღეს ბურთი აკადემიელებმა, რა კარგი კომბინაცია და შეიძლებოდა ორი ქულის გაკეთება, მაგრამ არ გამოუვიდათ ეხა აკადემიელებს, გაიკარგა ბურთი და სამფულიანი ისროლა ჟალგირისმა არ გამოუვიდა. შემდგომ საშუალო დისტანციიდან კარგი იყო პუბლიცკასი და ორი ქულა მოუტანა თავის გუნდს 13 ქულა მის ანგარიშზე 4 ქულა სხვაობა. ძალიან დიდი ხანია უკვე აკადემია ქულის გაკეთებას ვერ ახერხებს. საშუალო დისტანციიდან ქოქოჩაშვილმა ისროლა, დააფუჭა სროლა და ისევ ჟალგირისის შეტევაში. რინკუსი არ ივარ გამსროლა, მაგრამ მორიგი ბურთი ვერ მოხსნეს
ფარქვეშ აკადემიელებმა. რაზე მეტყველებს ის, რომ ფარქვეშ ძინავს სრულიად აკადემიის გუნდს, არ ვიცი, მე გულთქვი, ისედაც კომფორტული უპირატესობისა 12-14 ქულის ბოლო მეოთხედში, როგორც ხედავთ, ეს უპირატესობა გაანიავეს და მხოლოდ ორი ქულაა სხვაობა მართლისა, რაც მე მაშინებს რადგან მოხსნაზე ტანმაღალი კალათბურთელები ყავთ ლიეტუვის კერძო ჟალგერისის გუნდს და შეიძლება ითქვას, რომ ინახავდნენ ამ ბოლო მეოთხედისთვის ჩვენები დაიღალნენ, ფარგალოვას თამაში იმდენად აღარ მიდის, ფაქტობრივად ცარიელ მონაკოჩი ვნახეთ არაერთი შეტევა, როდესაც 3-1 წინააღმდეგ იყვნენ 4-2 წინააღმდეგ და ეს უპირატესობა ვერ გამოიყენეს, ფას ააცილეს, 3-იანებიც გააცვდეს, მესმის ბუნებრივია, რომ გადაიღალნენ, თუმცა საქმეს ბოლომდე მიყვანა სჭირდება, გამარჯვება სჭირდება და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ბოლოსკენ დაძაბული თამაში იქნება. მწვრთნელების შესახებაც გეტყვით, ედგარას ვორონოვასი არის ჟალგირისის მწვრთნელი, ხოლო აკადემიის მწვრთნელი მიკამ სხალაია. სწორედ მიკამ სხალაიამ აიღო ეხლა ცოტა ადრინდა რა. ორი კაცის სწორედ მიკამ სხალაიამ აიღო წუთშეცვენება ამ ეპიზოდში და დაბრუნდნენ გუნდები მოედანზე. მოდი შემადგენლობასაც გავხედოთ, ცვლილება ხო არა არამე. ფარგალავა ფიცხელიანი საბაური კოკოჩაშვილი მოედანზე არიან და მოედანზე არის ვიღაც მავიწყდება, აი სწორედ ეს ბიჭი, რომელმაც სამფულიანი გამოიყენა, ძალიან კარგი იყო. ეხა ჭირდებოდა წყალი სამფულიანი აკადემიელებს ტურაშვილი ამ სამი ქულის ავტორი 8 ქულა მისანგარიძე ძალიან კარგად დაბრუნდნენ წუთშესვენებიდან აკადემიელები და მოხსნა კოკოჩაშვილმა წამოიღებენ ეხა ბურთს შეტევაში იმედია რა თქმა უნდა კარგია ამ ეპიზოდში ფარგალავა რა კარგი იყო შეიძლება აქ სამფულიანი ვერა აღარ გამოვიდა ტურაშვილს მაგრამ კარგი შეტევა იყო ნამდვილად ღირდაც და განიერებ ორი სოლა იქნება ეხა ჟალგირის 5 ქულა სხვაობა. ხუთი ქულა სხვაობა და 3 წუთი მატჩის დასრულებამდე. მეორე საჯარიმო ყოფნა ახლა გაზუსტია 4 ქულა სხვაობა 3 წუთი მატჩის დასრულებამდე და შეტევას დაიწყებს აკადემია ფარგალავა ბურთი კარგი პასი ფიცხელიანი კარგი სრულ მოძრაობა ფარგალავა ამერინებზე შეუტიას საშუალო ისროლა არ გამოუვიდა საბაური კარგია მოხსნაზე ახერხებს ბურთის შენარჩუნებას სროლას და ჯარიმა მიაღებინა მეტოქეს ამ ეპიზოდში ორი სროლა საბაურს მერვე ნომერი ზაზას აკადემიის 12 ქულა აქვს მას ამ ეპიზოდში ამ მომენტისთვის ანგარიშზე და შეუძლია კიდევ 2 ქულა მოიპოვოს პირველი სროლა გამოიყენა მეორე სროლა მეორე სროლა არაზუსტია იბრძვიან მოხსნისთვის აკადემიელები ვერ ახერხებენ და ჟალგირისი მიდის შეტევაში 5 ქულა სხვაობა დაიკარგა ეს ბურთი აკადემია განაახლებს თამაშს ფარგალავა ბურთით თავად ცდილობს რომ გასცდეს მეტოქის კაპიტანს კარგად დაუტოვა ეხა ბურთი საბაურს რომელმაც სამწუხაროდ ვერ დაიჭირა და
ხარ საჭმა რა ჩვენა მე კი მივხვდი, მაგრამ რატოა ჩვენა ვერ მივხვდი? და მე რა ვაჩვენე საჭკო და ინახე ისე. შეიძლება სამერჩი. სხვა რაღაც ვაჩვენე მე. გადაცემას ხონდა ადგილი ვაჩვენე ხოლმე. შენ გაიგე. შენ გონი. ეს ალბეთ ეროვნულ ლიგაში ეგერია რა. ეტევაშია ჟალგირისი. კარგად იცავს თავს აკადემია. პერიმეტრიდან სროლა იყო, ჩაიჭრა ეს გადაცემა. რა ცუდი გადაწყვეტილება მიიღო ეხა ტურაშილმა, მაგრამ გადავრჩით. არღალავა იწყებს მორის შეტევას. კარგია, გაცდა რამდენიმე ფერს. კალათბურთზე დავად. თავზე აიღო ამ ეპიზოდში თამაში 2 ქულა მოიტანა. ამერიკა გამოყევი ამ ეპიზოდს. 12 ქულა ფარღალავას ანგარიშზე. ფარღალავა 60-67 განს აკადემიის სასარგებლო წუთი და 23 წამი დასრულებამდე მატჩის და ფარღალავაა ბურთი. ისევ თავად შეუტია, კარგი გადაცემა საბაურზე და კიდევ ერთი ორქულიანი გამოიყენა. საბაურმა 15 ქულა მის ანგარიშზე 10 პასი ფარღალავას ანგარიშზე და ქულათა სხვაობა 69-60. ფაქტობრივად ყველაფერი გადაწყვეტილია. წუთი და 13 წამია დარჩენილი და 9 ქულა აქვს გასაკეთში ჟალგირის. ჯარიმა ვისზე ჟალგირისი რო გაათამაშებს ბურთს გავიგე, დაჯარიმდა მეცუკოგოჩაშვილი, სამფულიანი ისროლა არ ჩავარდა ეს სამფულიანი და ფიცხელიანს მოაქვს. საბაური არა, კარგია რო არის ჩარა, ტურაშვილი ფარღალავა და მიიღოს ეგ გადაწყვეტილება. გასიზამს საკმაოდ ისე აქტიურად თამაშობენ მის წინააღმდეგ. მოახერხა ამ სიტუაციიდან გამოძრომა და რა კარგი სროლა, მაგრამ არ გამოუვიდა. სამწუხაროდ არ ჩავარდა ეს ბურთი და ორი სროლა იქნება ეხლა ჟალგირის. არა. პირველს ააცილებს. ლაივში ეშალა. პირველი სროლა გამოიყენა ჟალგირისის კაპიტანმა, ნახოთ მეორე სროლას რასიზამს 14 ქულა მის ანგარიშზე. 15 ვეღარ მიიღო, მაგრამ თავადვე მოხსნეს ბურთი ჟალგირისის კაპიტანმა სამფულიანი და გადავიდა ბურთი. ეს აკადემია გადააწყობს თამაშს, ვიმპულსი ბრუნდება პარკეტზე 33 წამი დასრულებამდე დარჩენილი და 8 ქულა სხვაობა. ფარღალავა ბურთი. მე მგონი აღარ აპირებენ ხო თამაშს. არა, აღარ აპირებენ თამაშს. ჟალგირისი სამფულიანი არ გამოუვიდა თამაშს ჩაგდება, მაგრამ ვერც დამატებაზე არა, დამატებაზე იყო ჩაგდეს და ბოლო ტამზე 2 ქულა მიითვალეს. მორჩა დღევანდელი თამაში 63-69 გაიმარჯვა ძალას აკადემიამ. რა სამო, მეგობრობა გაიმარჯვა. აი
ეს სცენა მიყვარს მეგონი მე ფარღალავაზე მეტად დავიზარდე. გავლენ ხა, წავლენ ხინკოს შეჭამენ ერთად. ატახეს მინიაჭრები. მეგოც ხდება რა ჯიჯი. დამთავრდა დღევანდელი მატჩი, დამთავრდა ანგარიში 63-63 გაიმარჯვა გაზის აკადემია. მე შეგახსენებ, რომ გულებით ლიდერი იყო საბაური მერვე ნომრით. ჟალგირის შემადგენლობაში კი ორი ლიდერი იყო, რიმკურს გამოვარჩევი მეხუთე ნომერს 14 ქულით, მაგრამ ამავდროულად გაზის აკადემიაში ძალიან გამოიჩინა თავი ფარგალავამ, რომელსაც მეგონი სამაგი დუბლი ჰქონდა. არ ვიცი აფიქსიკას უნდა ჩავხდოდოთ, მაგრამ ძალიან კარგი თამაში აჩვენა, მინიმუმ 10 მოხსნა და 12 ქულა. საჭრებით საკმაოდ მოაგროვა ამ კალათბურთელმა, ულოცავ მათ გამარჯვებას, მე დაგემშვიდობებით და შემდეგ ლაივამდე მეგობრებო. შემდეგ ლაივამდე გემშვიდობებით მეც და გადაცემას და ჩვენს ჩართვას პირდაპირ მიგნობოდით. მახას ეხვიაშვილი, ივანე ბაკურაძე, ძალიან გვიხარია რომ ხართ ჩვენთან ერთად, ვიყურებთ, მოგწონვართ, გვაზიარებთ, მოგე წარმატებებს გისურვებთ.